საღამომშვიდობისა. ეთერშია რეგიონ ნიუსი რუსუდან გვარამაძესთან ერთად. გამოშვებაში დღეს ნახავთ. ოკუპანტების თავდასხმა მომლოცველებზე ბერუშეთიდან ორი მამაკაცი გაიტაცეს. ბათუმში კერძო დაცვის სამსახურის თანამშრომელის ცემეს. ოზურგეთში მოშიმშილეებს სოლიდარობა კოლეგებმა გამოუცხადეს. ზესტაფონში მოქალაქეთა საინიციატივო ჯგუფი ახალი ფართომასშტაბიანი საპროტესტო ტალღისთვის ემზადება. ოკუპანტების თავდასხმა მომლოცველებზე ბერუშეთიდან ორი ახალგაზრდა მამაკაცი გაიტაცეს. ისინი ამჟამად ცხინვალის დროებითი მოთავსების იზოლატორში იმყოფებიან. მათ ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო კვეთისთვის ასამართლებენ. დაკავება ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში მაშინ მოხდა, როცა ახალგაზრდები გვიან ღამით ეკლესიაში სანთლების ასანთება ჩევიდნენ. ეს არის ღვთისმშობლის სახელობის ეკლესია, საიდანაც საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა ბერშუეთის ორი მცხოვრები გაიტაცეს. 19 წლის ნიკოლოზ ჯავახიშვილის და 27 წლის გოჩა ბერიანძის დაკავება იმ დროს მოხდა, როდესაც ისინი მეგობრებთან ერთად ღამის საათებში სალოცავში სანთლების ასანთებად მივიდნენ. ოკუპანტების ტყვეობას ბერიანძისაგან და ჯავახიშვილისაგან განსხვავებით ეკლესიაში მყოფმა რამდენიმე ადგილობრივმა თავი გაქცევით დააღწია. მათ ამ დრომდე ქართველი სამართალდამცველები კითხავენ. 13-ის ნახევარი იყო წუხელი სახლიდან რომ გავიდნენ. უდა 12 საათი იყო უკვე რომ დაუჭერიათ რუსებს და მანამდე არაფერი არ ვიცოდით. ურეკავდით და არიღებდნენ ტელეფონს და მე აქ მეორე რო არის დაჭერილი იმას უთხრეს რომ ჩემმა ბიჭმა დაურეკა. რომ რუსებმა დაგვიჭირეს და ჩემებსაც გააგებინეთო. და იმის მეტი არაფერი არ ვიცოდით. წუხელის მე 4-ის ნახევარი იყო პოლიცია რომ მოვიდა იმათმა გაგვაგებინეს მე. და ეხლა დარეკეს როჭოს იმის ცხინვალიდან რომ ორთავნები ერთად უნდა გადაიხადოთ ფული რომ ორთავნები გამოუშვათო. გითხრეს რომ დაიჭირესო. და ავდექით წავედი ჩემი ძალი ცალკე ცხოვრობს იქ მივედი და იქ შევხვდი ჩემ შვილსა და ჩემ ძალსა და მითხრეს დაჭერილი არისო და ნეტა გამოუშვან მშვიდობით აშვილო. ემთავრობაც კარგია და ისინიც კარგები არიან. უნდა შევერთდეთ და უნდა ვიყოთ კბილათა. გატაცებულები ამ დროისთვის ცხინვალის მილიციის წინასწარი დაკავების იზოლატორში იმყოფებიან. მათ დე-ფაქტო ხელისუფლება ეგრეთ წოდებული საზღვრის გადაკვეთა შეადანაშაულებს. ბერიანიძის და ჯავახიშვილის გამოსასყიდი თანხა ცხინვალში მცხოვრებმა ნათესავებმა უკვე გადაიხადეს. 27 წლის ბერიანიძის გატაცების ეს უკვე მეორე შემთხვევაა. იგივე ბრალდებით ის ოკუპანტებმა რამდენიმე წლის წინაც დააკავეს. რა მოგესმა ყვირი? ხიფოდა სანთლებიდან თეს და თითოჩიქა ეკლესიაში იმასაკენეს და ეხლა ხმაურზე მივიდნენ და წაიყვანეს რა. რამდენი არის გადაცებული? ორნი. ორნი არიან გადაცებულები და დანარჩენები გამოიქცნენ, წამოვიდნენ. გამოშვებით რა, ჯარიმას გადავიხდით და გამოუშვებენ სხვა რა იქნება. ბერშუეთიდან ადგილობრივების უკანონო დაკავებები 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ დაიწყო. უმეტესად არ არსებულ საზღვარს თავად ოკუპანტები კვეთენ და მშვიდობიან მოქალაქეებს საკუთარი ნაკვეთებიდან და საძოვრებიდან იტაცებენ. ადგილობრივებს სასოფლო-სამეურნეო სამუშაოების და საქონლის მწყემსის შიში აქვთ. და ჩვენ ტერიტორიაზეც არასვენებენ ხალხსა. ანუ გეშინიათ დაძაბული? გეშინიათ, დიახ, გეშინიათ. ეს ეკლესია საიდანაც ბიჭები გაიტაცეს? ჩვენი ეკლესია ესა. ქეფობდნენ ბიჭები და ეტყობა დაადგნენ და წაიყვანენ. რონდათ მაღალი ხელფასები აიღონ. რა ვიშვი ხარ, ნახეში რომ მიდიან ხანდის ხანა ხომე, რა ვიცი, იტა მიხალ რუსებსა და ცხინვალში და მე უშვებენ ხომე. ხო, ეგ არის, მეტი არაფერი არ ვიცი რა ვიხარ. ყოველთვის არა და ხანდის ხან ხომე? თვითონ საზღვარი გადაკვეთისო და რა ვიცი. გატაცებული ახალგაზრდების დაბრუნებას ოჯახები დღის ბოლომდე ელოდებიან. მათ გასათავისუფლებლად მოლაპარაკებებს დე-ფაქტო მთავრობასთან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანალიტიკური დეპარტამენტის თანამშრომლები აწარმოებენ. ამოქმედებულია ევროკავშირის წყელი ხაზიც. ოზურგეთის საკრებულოს შენობაში ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლების პროტესტი გრძელდება. შიმშილობის მეოთხე დღეს აქციის მონაწილეებს სოლიდარობა გამოუცხადეს ფოთიდან, ოზურგეთიდან და სამტრედიიდან კოლეგებმა. გაიზარდა მოშიმშილეთა რიცხვიც. ტელეკომპანია გურია მუშაობდა თემაზე.
ფოთი, ბათუმი და სამტრედია დღეს ოზურგეთელი კოლეგების მხარდასაჭერად და სოლიდარობის გამოსაცხადებლად აღნიშნული ქალაქებიდან ჩამოვიდნენ. ფოთელი ქალბატონი დარეჯენ სხვიტარიაკი თანაპარტიელებს შეუერთდა და მათთან ერთად შიმშილობა დაიწყო. აჭარის უზენაესი საბჭოსა და სამტრედია ფოთის თვითმმართველობის წარმომადგენლებმა კოლეგებს თანადგომა აღუთქვეს, მომხდარი ფაქტი და ძალადობა დაგმეს. მათივე განცხადებით ქვეყანაში გამეფებული დაუსჯელობის სინდრომი და ქაოსი გააპროტესტეს. Солидарობას უცხადებ ჩვენს მეგობრებს და მეც ვაცხადებ დღეიდან შიმშილობას. ვინაიდან გამეფებულია დაუსჯელობის სინდრომი, თუ ხარ ოცნების წევრი, ყველაფრის უფლება გაქვს ამ ქვეყნად, თუ სხვა პარტიის წარმომადგენელი ხარ, სუნთქვის უფლების საშუალებასაც არ გაძლევენ. ამიტომ ეს უნდა დამარცხდეს დაუსჯელობის სინდრომი და სამართალმა უნდა იზრდეს. ქართული ოცნება დღეს, როგორც ხედავთ, უპასუხისგებლოდ აგრძელებს დამოკიდებულებას. შიმშილობას, როგორც ხედავთ, აგრძელები ბიჭები, არც ერთი მათგანი არ მოსულა და არ დალაპარაკებია, საუბარიც კი არ უცდიათ მათთან. მაგრამ მარტივი მოთხოვნა, კანონიერი მოთხოვნა და ვალდებულები არიან, როგორც ჩანიშნონ საკრებულოს ხომა, თუმცა ბოლო ვადას წურავენ, ეს სასაცილო და სამარცხვინო საკრებულოს თავმჯდომარემ გამოვიდა და ერთ-ერთ წევრს მოშიმშილეს უთხრა გადადეგ, საიდან უნდა გადადეგ. მათი უნიათობა, უუნაროობა და უცოდინრობა ყველგან ვლინდება და როგორც ხედავთ, ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ამ ბრძოლას, მივიყვანთ ბოლომდე. ჩვენი აქ მოსვლის მიზეზი ეს არის, სოლიდარობა გამოუცხადეთ ბიჭებს და ბუნებრივია ეს თითოეულ ჩვენგანს ყველას უნდა აწუხებდეს, მათ შორის ქართული ოცნების საკრებულოს წევრებსაც, ვინაიდან ესეთი ძალადობა საბოლოო ჯამში თუ დაუშვილი დარჩა, ეს გადაედება მთლიანად მთელს ქვეყანას და საბოლოო ჯამში მიგვიყვა ძალიან ცუდ შედეგამდე. სოლიდარობის გამოსახატად დღეს მოშიმშილეებთან მივიდა ოზურგეთის საკრებულოს წევრი ლევან მგელაძე. ნამდვილად აღშფოთებული ვარ მომხდარი ფაქტის გამო. სოლიდარობას უცხადებ ამ წუთში მოშიმშილეებს. ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა, რომელი პარტიის წევრი იქნება, რომელი მიმართულების წევრი იქნება. ჩემთვის მთავარია, რომ მოქალაქეები იყოს დაცული და არ კონდეს იმის საშიშრება, რომ ვიღაცა მოვა და ხვალ ამას ჩაარტყამს თავში. თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, იქიდან გამომდინარე ეს არ არის მხოლოდ ბესოქათამაძის პრობლემა და მხოლოდ ოზურგეთის საკრებულოს პრობლემაა. ეს ფაქტი თუ იქნება ესე გატარებული, როგორც ხელისუფლებას ჩვევია, მიაფუჭა ჩოს და არანაირი გამოძიება არ მოხდეს და არანაირი პოლიტიკური პასუხისგებლობა არ იყოს, ეს ფაქტი გადავა ხვალ ფოთის საკრებულოზე, ზეგ სამტრედიის საკრებულოზე, ექნება ისეთივე მოძრაობაში იქნება, როგორ უძრაობ მოძრაობაში არის ქართული ოცნება, მდუმარებით, ჩუმად, მოპარვით, ხვალ ერთ ჩაარტყამს, ზეგ მეორე ჩაარტყამს და გაგრძელდება. ამიტომ მნიშვნელოვანია მორალურადაც. როგორც ცნობილია, ოზურგეთის საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის დეპუტატები უკვე მესამე დღეა საკრებულოს თავმჯდომარის მისაღებში პროტესტის ნიშნად შიმშილობენ და საკუთარი მოთხოვნების დაკმაყოფილებას ითხოვენ. ზესტაფონში მოქალაქეთა საინიციატივო ჯგუფი ახალი ფართომასშტაბიანი საპროტესტო ტალღისთვის ემზადება. მათ კონკრეტული მოთხოვნა აქვთ და ადგილობრივი ხელისუფლებისგან კონკრეტულ პასუხს ამდრომდე უშედეგოდ ელიან. მერის ადმინისტრაციული სამსახურის მიერ იურიდიული ძალის არ მქონე დიპლომის გამოყენების ფაქტს მართლმსაჯულების ორგანო სწავლობს. მანამდე კი საინიციატივო ჯგუფი საჯარო მოხელისთვის უფლებამოსილების შეწყვეტას ითხოვს. ტელეკომპანია არგოს ჟურნალისტები მოგიყვებიან ზესტაფონში პროტესტის შესახებ. მოქალაქეთა საინიციატივო ჯგუფი, რომლის წევრებიც ზესტაფონის მერიის ადმინისტრაციული სამსახურის უფრო სახელმწიფო საჯარო მოხელის თანამდებობის დასაკავებლად ყალბი დიპლომის გამოყენებას შეადანაშაულებენ, პროტესტს აგრძელებენ. უახლოეს რამდენიმე დღეში ისინი მასშტაბურ საპროტესტო აქციაზე გადასვლას აპირებენ და საოლქო პროკურატურაში ჩასვლასაც გეგმავენ, თუმცა მანამდე სუბორდინაციის დაცვის მიზნით რაიონულ პროკურატურას მიმართეს. საინიციატივო ჯგუფის წევრები პროტესტს გამოთქვამენ იმის გამო, რომ ეკატერინე დუგლაძე ამდრომდე ინარჩუნებს ადმინისტრაციული სამსახურის უფროსის თანამდებობას, იმის და მიუხედავად, რომ ხსენებულ პოსტზე მისი დანიშვნის მართლმსაჯულების საკითხი საგამოძიებო უწყებაშია. საინიციატივო ჯგუფი ეკატერინე დუგლაძის სამსახურებრივი უფლებამოსილების შეჩერებას ითხოვს, რადგან მას, მათივე თქმით, იურიდიული ძალის მქონე სრულფასოვანი დიპლომი არ აქვს. ზედამხედველი პროკურორის წერილით დადგენილია, რომ საგანმანათლებლო დაწესებულებას არ ჰქონდა სათანადო ლიცენზია, განეხორციელებია საქმიანობა. ჩვენც მოვიკვლია და როგორც იტყვიან ბჭყალებში ეს ფურცელზე ინსტიტუტია და ფაქტობრივად არ ფუნქციონირებდა. ისეთ 2000 წლიდან არა აქვსო პროკურორი წერს ლიცენზია ინსტიტუტს, 19 წელში ჩააბარავ. რიდა ადგინა რომ გამოცდები აქვს ჩაბარებული და ადგინა თუ არა, რიდა ადგინა რომ ყოველწლიური გასახადი აქვს ჩარჩული და
თამოსაშვები გამოსთა აქ ჩაბარებული და დიპლომი ნამდვილად მიიღო ეს საქმის მასალებში არ ჩანს თუმცა დიპლომის სიყალბე დადგენილია მაგრამ არც ამხელა რანგის საჯარო მოსამსახურის მიმართ არც შეჩერების მიმართვა გააგზავნა და მერიაც არიბერტყავს ყურს რო იტყვიან მიუხედავად იმისა რომ წელში სასახად ჩანს რომ მერიის ადმინისტრაციის უფროს რომელსაც საკვალიფიკაციო მოთხოვნები იმპერატიულად უდგენს უმაღლეს განათლების მქონე დოკუმენტის დადგენას და სათანადო გამოცდილებას 5 წლამდე ვადით მათ შორის იურიდიული ან საფინანსო სფეროში 2 წლამდე არც ერთი არ აქვს ეკატერინე დუგლასს მაგრამ ის ამბობს რომ ჩემ პატრონს ყველგან ყველაფერი აქვს მოგვარებულიო მართლა ჩანს რომ ვიღაც თავზე ხელს უსვავს თორე დიდი ხნის წინ უნდა კონდეს შეჩერებული, არ შეიძლება ეს მუშაობდეს მერიის ადმინისტრაციის უფროსი თანამდებობაზე. პროტესტის საინიციატივო ჯგუფმა მას შემდეგ განაახლა, რაც რაიონული პროკურატურიდან მიღებული წერილის პასუხად ზესტაფონის მერიიდან ინფორმაცია მიიღეს, სადაც წერია, რომ გამოძიების მიერ საქმეზე გადაწყვეტილების მიღებამდე შესაბამის გადაწყვეტილებას ვერ მიიღებენ. ჩვენ არ დაგვაკმაყოფილა იმ გარემოებამ, რომ პროკურატურის მიერ მოწერილ წერილში ნათლად ჩანდა რომ ეკატერინე დუგლაძეს ქალბატონ ეკატერინე დუგლაძეს აქვს გაყალბებული დოკუმენტი საგანმანათლებლო დოკუმენტი გამოყენებული მაგრამ როდესაც ჩვენ მივმართეთ მერს საზოგადოებრივმა ჯგუფმა მიმართა მერს და აცნობა ამ ფაქტის ამ გარემოების შესახებ მან არ მიიღო გადაწყვეტილება და არ შეუჩერა უფლებამოსილება ეკატერინე დუგლაზეს სამსახურეობრივი უფლებამოსილება და ეს არის ჩვენთვის არადამაკმაყოფილებელი გარემოება როგორ ჩვენთვის დღეს გახდა ცნობილი მოადგილემ განმარტა რომ აღძრული ეკატერინე დუგლაზის მიმართ სისხლის სამართლის საქმე და ველოდებით გამოძიებას და ჩვენ მოვითხოვეთ რომ ვინაიდან აღძრულია სისხლის სამართლის საქმე გვაცნობონ ოფიციალური წერილობით პროკურატურამ როგორც ის გვაცნობა რომ 29 მაისს რომ დადგინდა რომ ესა ყალბი დიპლომი არის დამზადებული მოვითხოვეთ რომ წერილობით გვეცნობოს რომ აღძრულია სისხლის სამართლის საქმე და აქედან გამომდინარე ჩვენ საინიციატივო ჯგუფის სახელით მოვახდინოთ რეაგირება ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერიაში რათა შეუჩერდეს ეკატერინე დუგლაძეს უფლებამოვალეობა გამოძიებამდე საინიციატივო ჯგუფის წევრებს რაიონულ პროკურატურაში მოუსმინეს და მათ ჯერ კიდევ მიმდინარე საგამოძიებო საქმის შესახებ მიაწოდეს ინფორმაცია. შეხვედრა გადამღები ჯგუფისთვის დახურული იყო, რომლის დასრულების შემდეგაც სპექტრთან კომენტარი კახა შაგულიძემ სასამართლოში საინიციატივო ჯგუფის უფლებადამცველმა გააკეთა. ვიდრე საჯარო საპროტესტო აქციას მიმართავენ, სუბორდინაცია დაიცვეს და გაესაუბრნენ რაიონის მთავარპროკურორს. შეხვდა დღეს მოადგილე სამწუხაროდ საქმის პროკურორი და თანაპროკურორი გასულები არიან რომელმაც მიიღო პრეტენზიის ნაწილი მოხსა განმარტებები მოინიშნა კიდეც დადგინდა რომ გარკვეული უკმარისობები არის საქმის წარმოებაში დადგენილია რომ მერიის ადმინისტრაციის ხელმძღვანელს არ აქვს იურიდიული ძალის მქონე სრულფასოვანი დიპლომი ანუ ყალბი დიპლომი აქვს მაგრამ რაღაცადომ არ არის მიღებული ზომები მისი უფლებამოსილების შეჩერების თაობაზე და მართალი გითხრათ აგრძელებს უფრო მეტად ცინიკურ ურთიერთობებს აგრძელებს და დაცინის ამ ხალხს რომ მე მოგვარებული მაქვს ყველგან ყველაფერი ბატონ მერს მოგვარებული აქვს პროკურატურაში სასამართლოში ყველგან და მე აი ამ წერილების შინაარსებით იქნება ლეგიტიმური ვარაუდი რომ ვიღაც კანონზე მაღლა აყენებს თავის თავს საინიციატივო ჯგუფი კონკრეტულ საქმეზე კონკრეტულ გადაწყვეტილებას ამ დრომდიელოდება მერიაში კი ჯერჯერობით ცვლილება არ ჩანს ზესტაფონის მერმა კახაბერმა ხათაძემ კომენტარის გაკეთებაზე უარი თქვა მოგვიანებით სპექტრს თავად ეკატერინე დუგლაძე შეხვდა რომელმაც იმ წერილის შინაარსი გაიმეორა რომელიც საინიციატივო ჯგუფს ზესტაფონის მერის კახაბერ მახათაძის ხელმოწერით აქვს მიღებული რაც შეეხება თავად საინიციატივო ჯგუფის პოზიციას ისინი აქტიობას აგრძელებენ და უახლოეს პერიოდში აპირებენ საოლქო პროკურატურაში ჩასვლას ბათუმში კერძო დაცვის სამსახურის თანამშრომელის ცემეს. არსებული ინფორმაციით შემთხვევა ბათუმი პლაზას მიმდებარე ტერიტორიაზე მოხდა. თვითმხილველების განმარტებით ერთ-ერთ სლოტ კლუბის დაცვის თანამშრომელს რამდენიმე ადამიანი ერთდროულად სცემდა. მათივე თქმით დაცვის თანამშრომელს თავში ქვაც ჩაარტყეს. არსებული ინფორმაციით ინციდენტს შელაპარაკება უძღოდა წინ. დაშავებული დაცვის თანამშრომელი ბათუმის სასწრაფო სამედიცინო სამსახურის თანამშრომლებმა რეფერალურ საავადმყოფოში გადაიყვანეს. ექიმების განცხადებით მას დაზიანებების სახეზე აღენიშნებოდა. პაციენტი ამ დროისთვის საავადმყოფოდან უკვე გაწერილია. წეღან კაცი იგადიდგა აქ კაცს რო უთხარი ესე აუხსენი ესე ესე მოხდა მეთქი იმ კაცმა მითხრა რომ იგერ გალახეს მაი ბიჭი ვინ გალახა და რა მოხდა მე არ ვიცი ტაბარუს დიდავდი პატრული იყო მოსული და ველაპარაკებოდი გევიხედე ახალგაზრდა ბიჭი მიდის სალხეთში ტელეფონი აქვს ყურთან სალხეთში საფული
ნახერო ამან დავარდა უცბა ითხან არ მოვდა სკორიდა დაცვის ბირჭ ურთხამდნენ 2 3 4 5 რა ვიცი მე არ უნდა იკანონო რა უფლება გაქვს რომ ვიღაცას დაარტყა შენ და სასიკტილო წესინენ ჩაძილეს იკა თავრობა რამე ზომებს არ მიიღებს ტყილად ჩვენ გახდებით მორფინისტი იყოს ჯანდაბა მოვამე მომიჭირებს კისერს თავრობათ მის დონეზე არ არის. ფერებს დაინახეთ ის როგ ვითხრათ. არა, ვერი არ დამინახე. ქუთაისში ეროვნული მოძრაობის წევრები სამხედრო გადატრიალებისას დაღუპული პირების სიკვდილის მიზეზების გამოძიებას და მათთვის, ისევე როგორც მათი ოჯახის წევრებისთვის, სტატუსის მინიჭებას ითხოვენ. მათი თქმით, ქვეყანაში არსებული მძიმე მდგომარეობა იმ უსამართლობის შედეგია, რაც 90-იანი წლების შემდეგ საქართველოში დამკვიდრდა. არმედა სიკვდილი მანამდე სანამ ესენი არ გამოჩნდებიან, ესენი არ იქნებია ცნობილები, როგორც საქართველოსათვის დაღუპულები, მისი ერთიანობისათვის, როგორც გმირები, თორე როგორც ხულიგნები კი არა. ქალბატონი ელიზავეტა ნასარიძე უკვე 26 წელია შაოსანი დედა. შვილი 90-იან წლებში სამხედრო გადატრიალებისას დაკარგა და მას შემდეგ უშედეგოდ დაეძებს სიმართლეს და ითხოვს მისი შვილის მკვლელების გასამართლებას. იქ მომიკლეს ხობის იმაში ამათმა. ხედრიონმა, ქარპელებმა, საჭმელის ჭამის დროს, ბრძოლის დროს არა, რო ჭამდა საჭმელს, ისე მომიკლეს ამათმა მე ჩემი შვილი. ოფიციალურად ვინ ესროლა ისიცით? ხედრიონმა ესროლა. მე არ ვიცი დეპუტატი, თუ კი რა პრეზიდენტი იყოს, არ ვიცი, მკვლელია უნდა გეისაჯოს, ყველა. მოთავეც და შემსრულებელიც. თქვენ იცით სად არიან ახლა ყველა საქმე სათავეში არის. ზოგი ბიზნესი აქვს და საქართველოს მოღვაწეობენ, ზოგი სამგრელოებაში შევიდა, ზოგი ახლა პარლამენტში ძიან ხედვიონელები კვლელები, პარლამენტში. სასა მხოლოდ 25 წლის იყო, როცა მხედრიონელებთან ბრძოლა შეეწირა. მას ორი მცირეწლოვანი შვილი დარჩა, რომლებმაც მამის წარსული ნაკლებად იციან. ქალბატონი ელიზავეტას ყველაზე დიდ გულისტკივილსაც სწორედ ეს წარმოადგენს. ნასარიძე ქვეყნის უკუსლის მიზეზებად იმდროინდელ უსამართლობასა და გამოუძიებელ საქმეებს ასახელებს. მიდრო თბილისში ჩავიდეთ და დავდგეთ და მოვაწყოთ დიდი მანიფესტაციაც და დიდი მიტინგიც რომ ესენი ცნოს მთავრობამ, თორე გლახათ იქნება საქმე. თუ არ აღსდგა, აი ამათი სახელების დიდი რასის მოკვდენ ესენი. თუ არ აღსდგა იმ მთავრობის, ვიადის მთავრობის ხელისუფლების მონაპოვარი რაც იყო და იარაღის ძალის წევი და იმიტომ ის ეს ძალადობა, იმიტომ არის ეს მკვლელობები, იმიტომ არის ეს გაოქრებული ეს ქვეყანა. მანამდე არაფერი არაფერს არ ეშველება. ტყუილია, ტყუილი. არ დადგება მანამდე ყველას მიეცეს თავისი საკადისი ყველა მუნაგოს. მე მინდოდა წავსულიყავი მიტინგზე ახლა თბილისში რომ იმართებოდა, მინდოდა მხარი დამეჭირა ბატონის ზაზასათვის, მაგრამ რომ დავინახე კუპრავა დავინახე ნაგოდე ხიტრხედიონის წევრი უფროსი იქ მოსული ათიშვილის მამა საზის ღარი მკვლელი მუხიანაში კიდე გამოკლეს მაგეც რამე გაყელება. ქალბატონ ელიზავეტასთან ერთად სამართლიანობის აღდგენასთან მოჯადოებული წრის გარღვევას ითხოვენ დანარჩენი ეროვნული მოძრაობის წევრებიც. რომელიც დარბეულ იქნა ერის მოღალატეთა მიერ. კადრში თქვენ ხედავთ ნიღბიან პირებს, რომლებიც დაუნდობლად ესვრიან უიარაღო მომიტინგეებს. სროლის შედეგად დაიღუპა 2 მოქალაქე, დაჭრილია 32, მათ შორის 5 ძალიან ბევრი საქმეები. ეს იქნება ალბათ ათასობით საქმე, რომელიც ამ შვილ დაღუპული დედების საქმეს ეხება და იმ ახალგაზრდების საქმეს ეხება. გამოუძიებელია, თუნდაც ქალბატონთა მარის რომ 92 წელში დიდუბის მეტროსთან იქ რაც მოხდა, ჩაცხრილვა მოხდა, ახალგაზრდების ჩაცხრილვა მოხდა, ზუგდიდის ზაზე პოლიტიკური ინციდენტების ხერბლი გახდნენ ახალგაზრდები. ეს საქმე ფაქტიურად გამოუძიებელია. თუ ჩვენ ამ სისტემიდან გამომდინარე, ამ ახალ სისტემას არ შევიმუშავებთ იურიდიული ახალი პროცედურებით, ახალი კრიმინალური დიაგნოსტიკიდან გამომდინარე ჩვენ წარმატებას ვერასდროს ვერ მივახცევთ. სამხედრო გადატრიალება ვის დაჭირა? აღნიშნულ უსამართლობისთვის განადგურდა ქვეყანა, იმისთვის სამშობლო არ არსებობდა.
იმისთვის არსებობდა საკუთარი კეთილდღეობისთვის ზრუნვა, საკუთარი კეთილდღეობისთვის მოიწვეს ყველაფერი, ჩაეგდეს ფაბრიკები, ქარხნის შხანარის ფიქრობა და მინდოდა ბედნიერი, გახარებული ხალხი ხანდახან დავდიოდა ცხრამლები მომდის თვალები და ანგელოზივით ბიჭი მოდიოდა და ფეხს ვერ წერდა ძირს, მე თვი რამ დააკოჭლა ასე თქვა და გავხედე და ლანჩი არ ქონდა ტუბზე და ვეძრო ფეხი გაძვრებოდა, იგი მიდიოდა ასე კოჭლები, რას ვკავალთ, რას დაგვამგვანეს. გრიგაშვილმა გააკეთა პრემიერ მინისტრმა განცხადება, იმის წინაც გააკეთა გამოსული, ჩამოდით ინვესტორები, ინვესტიციები ჩამოიტანეთ, საქართველოში ყავს იაფი მუშა ხელი, სირ შემირცხვენია ასეთი ხელისუფლება. შიდა ეთნიკური და პოლიტიკური სამხედრო კონფლიქტი საქართველოში 1991-1993 წლებში მიმდინარეობდა. ომი პუტჩისტების გამარჯვებით საქართველოს კანონიერი ხელისუფლების დამხობითა და საქართველოს პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდია საქართველოდან განდევნითა და სიკვდილით დასრულდა. ქვეყნის მართვა კი სამხედრო საბჭომ ჩაიბარა, თუმცა მათ მაინც ვერ მოახერხეს ქვეყანაში წესრიგის დამყარება და 1992 წლის მარტში მოსკოვიდან ედუარდ ჩევარნაძე მოიწვიეს. ჯამში სამხედრო გადატრიალებამ უამრავი ადამიანის, მათ შორის ქვეყნის პირველი პრეზიდენტის სიცოცხლესთან ერთად საქართველოს ტერიტორიული მთლიანობაც შეიწირა და საქართველომ აფხაზეთი და სამაჩაბლო დაკარგა. უკვე ცნობილია ის ტერიტორია, სადაც რუსთავში პოლიციელებისთვის საცხოვრებელი კორპუსები უნდა აშენდეს. საკრებულოს გადაწყვეტილებით შინაგან საქმეთა სამინისტროს უკვე გადაეცა უსასყიდლოდ მიწის ნაკვეთი. ჯერჯერობით უცნობია, რამდენი სამართალდამცველი მიიღებს ბინას ახალაშენებულ საცხოვრებელში, თუმცა ცნობილია, რომ კორპუსები 21 მიკრორაიონის მიმდებარე ტერიტორიაზე აშენდება. ტელეკომპანია ქვემო ქართლის ჟურნალისტები ქრისტინა ასლამაზაშვილი და დავით ბადაგაძე მუშაობდნენ თემაზე. 21-ე მეოცე მიკრორაიონებისა და ლეონიძის ქუჩებს შორის ტერიტორია ის ადგილია, სადაც პოლიციელებისთვის საცხოვრებელი კორპუსები უნდა აშენდეს. ჯერჯერობით უცნობია, რამდენი პოლიციელი მიიღებს ახალ აშენებულ კორპუსში საცხოვრებელ ფართს. თუმცა ცნობილია, რომ კორპუსები სავარაუდოდ 3674 კვადრატულ მეტრზე აშენდება. სავარაუდოდ ეს არის ტერიტორია, რომლითაც შინაგან საქმეთა სამინისტრო დაინტერესდა და სავარაუდოდ სწორედ აქ აშენდება საცხოვრებელი კორპუსები, სადაც პოლიციელები იცხოვრებენ. რუსთავის მუნიციპალიტეტის მერიამ ეს ტერიტორია უკვე გადასცა სარგებლობაში უსასყიდლოდ სახელმწიფოს, კერძოდ კი შინაგან საქმეთა სამინისტროს. რუსთავის საკრებულო მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთის სახელმწიფოსთვის უსასყიდლოდ გადაცემის საკითხს დღეს დაუჭირა მხარი. ინიცირებით წარმომადგენლობით ორგანოში რუსთავის მუნიციპალიტეტის მერია სამართლებრივი აქტის პროექტს სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს მოთხოვნის საფუძველზე საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის სარგებლობის უფლებით გადაცემის მიზნით შევიდა. იმას, რომ აღნიშნულ ტერიტორიაზე მშენებლობა შინაგან საქმეთა სამინისტროს დაკვეთით დაიწყება, ქრონიკასთან საუბარში საკრებულოს თავმჯდომარე ლევან ონიანმაც დაადასტურა. ამასთან დაკავშირებით თვითონ მინისტრმა გააკეთა განცხადება, რომ აუცილებლად იქ აშენდება მშენებლობა იქნება კორპუსების საცხოვრებელი კი პოლიციელებისთვის. სამართალდამცველებისთვის საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობის შესახებ განცხადება შინაგან საქმეთა მინისტრმა რამდენიმე დღის წინ პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. მისი თქმით, პროექტი სოციალური კომპონენტის გაძლიერების მიზნით განხორციელდება. ეს იქნება ის კომპონენტი, რომელიც სოციალურ გარანტიებს გაზრდის თითოეული პოლიციელისათვის და მისცემს მათ საშუალებას გრძელვადიანი დაგეგმარების თავიანთი ცხოვრების. ასევე, რა თქმა უნდა, ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ მსგავსი სოციალური გარანტიები იქნება კიდევ უფრო გამაძლიერებელი კომპონენტი იმისთვის, რომ ჩვენ საუკეთესო ახალგაზრდები მოვიზიოთ შინაგან საქმეთა სამინისტროში. შინაგან საქმეთა სამინისტროს ბინათმშენებლობის ახალი პროგრამა რუსთავის გარდა თბილისს, ბათუმს, ქუთაისსა და ზუგდიდს მოიცავს. რა კრიტერიუმებით მოხდება ბინების გადაცემა სამართალდამცველებისთვის, ეს ჯერჯერობით უცნობია. თაგვის ექსკრემენტი თუ ბარდის მარცვალი, რა აღმოაჩინეს მადლიერების სახლის ბენეფიციარებმა უფასო სასადილოდან გამოტანილ საკვებში. მოსარგებლეთა ბრალდებების ადრესატი ქუთაისის მერიის მიერ დაფინანსებული დაწესებულებაა. ბენეფიციარებს დღეს ადგილობრივი თვითმმართველობიდან უპასუხეს. დეტალები ნახეთ მეგატივის ჟურნალისტის მარიამ კუხიანიძის მიერ მომზადებულ სიუჟეტში.
ქუთაისის მადლიერების სახლში რამდენიმე ბენეფიციარმა საჭმელში საეჭვო წარმოშობის ნარჩენი აღმოაჩინა, რომელიც თაგვის ფეკალიებად მიიჩნიეს. ერთ-ერთმა ბენეფიციარმა, რომელმაც უცხო ნარჩენი აღმოაჩინა, ამბობს, რომ საკვები, როდესაც მადლიერების სახლში უკან მიიტანა და ფაქტის შესახებ თქვა, მათ კვების მენეჯერმა შეურაცხყოფა მიაყენა. მივედი სამშაბათ დღეს, შემიყვანეს კუხნაში, დამათვარიელები ეს კუხნა სრულიად ყველაფერი მაჩვენეს, ხორცი, ქვაბები, სიგად ყველაფერი. ჩვენ ახან არა გვაქვს ეგეთ შემთხვევაში, იგი სუსრილო იყოს, მაგრამ ფაქტი იქ იყო, მიტანილი ქონდა ჩვენ აქედან. მე მარტო არ მინახი ეგ ნახე ჩვენ სართულზე სამაოჯახმა და მეცთან არ გვითვია. არც არავის უთვია, ის კერძი როგორც მოვიტანეთ, ისე შეჭამა ხალხმა თანაც. ადგილზე რომ მიიტანეთ, რა გითხრეს? რა გითხრეს და შეურაცხყოფა მოგვაყენეთ? ისეთი ენით არიქმნებოდა, ისეთი სიტყვები გვიძახეს. მათ ხო არ გვიძახეს? ბოდიში და გოგო მახსა, ჩემი გოგო და ბოდიში თქვენთან და ქელტრაკა გაეთვიე გარეთო და უძახეს, მიუხედავად იმისა, რომ ათის ბოვში ყავდა გუზე მიხუტებული და არ უნდა ეკადრებია. ეს ვინ დაკადრათ? ეს ვინ დაკადრათ? ბატონო, ვინ გაკადრათ ეს სიტყვები? წინდა მენეჯერი იყო, თვითონ მაგისი სურათი გვაქვს გადაღებული, მოუსწრია ბავშვს სურათის გადაღება. ქალბატონი იყო? დიახ, ქალბატონი იყო. დაზესებულებაში სურსათის უვნებლობის ეროვნული სააგენტო იმყოფებოდა, რომელმაც მადლიერების სახლს სამუშაო პროცესი რამდენიმე საათით შეუჩერა. მადლიერების სახლში იმყოფებოდა ქუთაისის ვიცემერი ნინო თვალთვაძეს, რომელმაც აღნიშნულ დაზესებულებაში მომზადებული საკვები ბენეფიციარებთან ერთად დააგემოვნა. ეს კრიტიკული შეუსამებები, როგორც გითხარით, მხოლოდ სამი იყო ასეთი შენიშვნა, ძირითადად ეხებოდა ჭურჭელს, რომელიც იყო მოძველებული და არ უნდა ყოფილიყო გამოყენებული და ეს ჭურჭელი გადაიყარა, ასევე იყო აქ საუბარი დეზინფექციის არასაკმარის ასე ვთქვათ გამოყენებაზე და ესეც აბსოლუტურად გამოსწორებული არის და შესაბამისად დღესდღეობით განხორციელდება ისე, როგორც სურსათუნებლობის სააგენტო მიგვითითებს, აქვე იყო საუბარი მწერების გან დაცულობაზე, ამის მიმართულებითაც შენიშვნა გაკეთდა და ეს შენიშვნა აღმოფხრილი იქნა მალევე. ანუ აქ არ იყო საუბარი ისეთ შეუსამობებზე, რომელიც აღმოფხრასაც რაიმე დრო ჭირდება, ან ძალიან ძიმე შეუსამობებზე. სასადილო მუშაობა დღეს დილიდან ჩვეულ რეჟიმში გააგრძელა. ბენეფიციარები სასადილოში საკვების მისაღებად დილიდანვე მივიდნენ. შემი მიჩნევია, მე სააკაშვილი დროიდან მომყობი აქამდე. მე არ შემიჩნევია რა. არ დავიჯერე, ვერ დავიჯერე. ეს ალბათ ვიღაცა იყო, ინტერესით ხო არ ქნან რამე, მე ვერ დავიჯერე. და არც დავიჯერე კიდე. ხელ, აი ღმერთის წინაშე მე ერთი რამე სულ ამას ლაპარაკო. აი პატარა, აი რის რამე თქმა, ისა ნუ თმა, ან რაღაცა ისა არ მინახია. ესე იგი საოცარი სისუფთავე. საოცარი სისუფთავე. ნეგატივის კამერა დღეს მადლიერების სახლის სამზარეულოში იმყოფებოდა, სადაც იქ არსებული ვითარება დააფიქსირა. შეფასება კი მაყურებლებისთვის მიგვინდია. ნარჩენები, რომლებიც საკვებში აღმოაჩინეს, ლაბორატორიაში იქნა გადაგზავნილი. დასკვნა კი ასეთია: ნარჩენი, რომელიც საკვებში იყო, ბარდის თესლში სოკოს სკლეროციუმები აღმოჩნდა. აღნიშნული დასკვნა ქუთაისის ზონალურმა დიაგნოსტიკურმა სამსახურმა მოამზადა. პენსია იზრდება. $20-ით მომატებულ თანხას პენსიონერები ახალი წლიდან მიიღებენ. ფართოვდება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა, ხანდაზმულთა და მზრუნველობა მოკლებულ ბავშვთა ფიზიკური და სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებისკენ მიმართული პროექტები. ტელეკომპანია დიამ გაარკვია, როგორ აფასებენ პოლიტიკურ წრეებსა თუ სამოქალაქო სექტორში საქართველოს ახალი მთავრობის ახალ ინიციატივებს.
საოკუპაციო ხასთან მცხოვრები ნელი გელიაშვილის ერთადერთი შემოსავალი ასაკობრივი პენსია. იგი ყოველთვიურად 180 ლარს იღებს და საჭიროების სამებრ ანაწილებს. ამბობს, რომ პენსიას მხოლოდ საგვე პროდუქტებსა და მედიკამენტებში ხარჯავს. როგორც მოხუცი გვიყვება, საარსებოდ მნიშვნელოვანია პენსია 400 ლარამდე გაიზარდოს, რადგან ქვეყანაში ცხოვრება ყოველდღიურად ძვირდება და თავის გატანა ჭირს. რო არ გეყოს ახლა წამლები რამე 1-400 ლარი მაინც ხო უნდა იყოს, რომ მართლა გეყოს. წამლებში ზუსტად რამე ჭირი არხენია რამე ხო გინდა რა. ხო გინდა საჭმელი გინდა, ფქვილი ხა 40 ლარამდე ფქვილი ღირს. წამლებიც ახლა მაინდა მაინც იმდენი არა, მაგრამ მაინც ჭირდება ხომ წამლები. ძვირი არის. 220 ლარით არა, მაგრამ 20 ლარით გაზრდილ პენსიას მიიღებენ 2019 წლიდან პენსიონირები. მორიგი ცვლილება ძალაში საქართველოს ახალი პრემიერ-მინისტრის ინიციატივით. ახალი წლიდან შევადა ასაკით პენსიონირებისთვის პენსია 200 ლარს მიაღწევს. პრემიერის ამ გადაწყვეტილებამ გორში ოპოზიციის კრიტიკა ვერ აერიდა და ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში ბახტაძის გადაწყვეტილებას პოპულისტური უწოდეს. ეს არის უბრალოდ იმ სეგმენტის, რომელიც არის ყველაზე სოციალურად დაუცველი ამ ცხოვრებაში და ამ ქვეყანაზე, რომლებსაც ძალიან ძიმეთ უთათ აწვება ყოველდღიური ცხოვრება, ეს არის დაცინვა, მასხარა დაგდება და აბუჩა დაგდება. ის 20 ლარი დღევანდელ პირობებში არაფერი არ არის. ნახეთ, ყოველდღიურად იზრდება ფასები, როგორი ინფლაცია აქვს ქვეყანაში, სამომხმარებლო ბაზარი გაძვირებულია, პირველადი მომხმარების საქონელი გაძვირებულია, მედიკამენტები გაძვირებულია, ანუ ის 20 ლარი ფაქტიურად შეჭმულია. ოპოზიციისაგან განსხვავებით, ახალი პრემიერის გეგმები მოსწონთ მართველ პარტიაში. ქართული ოცნების გორის ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ 20 ლარით გაზრდილი პენსია ქვეყანაში სოციალური ფონის გაუმჯობესებას შეუწყობს ხელს. საქართველოს ეკონომიკური მდგომარეობა არ გამოსწორდა და ხალხი მას შემოსავალი არ მიიღო, ვერც ერთი პოლიტიკური ძალა ვერ იქნება დამშვიდებული. ამიტომ პენსიების ზრდაც კარგია, ხელფასების ზრდაც კარგია და ნელ-ნელა სამართლიანი წესების დაწესება ეკონომიკაში, ეს არის ეკონომიკის წინსვლის საფუძველი. ამიტომ მე მივესალმები პრემიერის ამ გადაწყვეტილებებს. მომავალი წლიდან პენსიის ზრდასთან დაკავშირებით არაერთგვაროვანია ჩვენს მიერ შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გამოკითხული პენსიონერების მოსაზრებები. რა უნდა ვიფიქროთ, დაროვნების გადასაწყვეტზე და გადაწყვეტეს ეგრე და ისე. სწორი სულ ბათ. ყოველ შემთხვევაში გაჭირებულს მაინც მოეხმარებათ რაღაცაში. საკმარისი რა თქმა უნდა არ არის, მაგრამ ეხლა მომმატეს მაინც კარგია. აი დავიკითხე ჟურნალში 15000 აქვს, 18 აქვს, ყოფილს არ აკოფილს, მაგრამ რა ვქნა. იმათ 15000 არ ყოფილა. შენ 20 ლარი უნდა გეყოს შენ დელფინს. 5-6 ლარია სიგნალს. 250 ლარით იზრდება. ყველაფერი გაფიქრდა. ისა შინაგან საქმეთა 1000 მისცე რა ჩემი საქმეა, მაგრამ 20 ლარი რა მასხარობა არის? 20 წელი 20 მომავალს. აბა რა მე 82 წლისა ვარ და რა ვიფიქრო. აბა მაგაზეც მადლობელი ვარ. რაბაშვილო გვეყოფა, ჰა, გვეყოფა. 20 ლარი გვეყოფა. ცეცხლი უკიდია ყველაფერსა ბაზარში და იმიტომ. ჰა. რა იყო გაგვიხადონ ერთი 250 ლარი რომ ვასულდგმულოთ ოჯახი ნორმალურად. უბრალო სალფეთქს მოუმატეს უკვე და 30 როგორ და 40 რა უნდა გეკეს? სისულელია და მეტი, მაგრამ ნუ მეტი ეთყობა ვერ ემეტებათ ჩვენთვის. ეგ არის პენსიონერების მასხარა ტაქტიკა. საქართველოს ახალმა პრემიერ-მინისტრმა ქვეყანაში პენსიის ზრდა 2020 წლიდანაც დაანონსა. მისი განცხადებით, ერთი წლის შემდეგ პენსიონირები კიდევ 20 ლარით გაზრდილ პენსიას მიიღებენ. მამუკა ბახტაძის განცხადებით, გაფართოვდება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა, ხანდაზმულთა და მზრუნველობა მოკლებულ ბავშვთა ფიზიკური და სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებისკენ მიმართული ღონისძიებები. რუსთავის, მარნეულის, გარდაბანის, დუშეთის, თიანეთის, ბაღდათისა და ოზურგეთის ბაგა-ბაღების გაერთიანებები ერთიანდება. ახალი ასოციაციის შექმნის შესახებ დღეს რუსთავის საკრებულოს სამანდატო საპროცედურო საკითხთა და ეთიკის კომისიის სხდომაზე იმსჯელეს. ცნობილი ხდება, რომ 7 მუნიციპალიტეტის დაფუძნებული ასოციაცია ბაღებში არსებული პრობლემების იდენტიფიცირებასა და მონიტორინგზე იმუშავებს, რათა სკოლამდელი აღზრდის მიმართულებით არსებული პრობლემები მინიმუმამდე იქნას დაყვანილი. ასოციაციაში 14 წევრი იქნება წარმოდგენილი. ჯერჯერობით უცნობია გაერთიანების პრეზიდენტის ვინაობა. იგი კენჭისყრის საფუძველზე აირჩევა. რაც შეეხება კანდიდატს, სავარაუდოდ რუსთავის ბაგა-ბაღების ხელმძღვანელი ეკა ხუციშვილი იქნება წარდგენილი. პროექტი კარიტას ჯორჯიას და მსოფლიო ბანკის თანამშრომლობითა და დაფინანსებით ხორციელდება.
Kevitas Georgia და მსოფლიო ბანკის ხარდაჭერით ხორციელდება პროექტი დაფუძნება ახალი ბაღაბაღების გაერთიანება, რომელშიც ერთ-ერთი თანადამფუძნებელი რუსთავიც იქნება და ჩვენ სამართლებრივად თანხმობა მივეცით, რომ დაფუძნებაში თანამონაწილეობა მიიღოს რუსთავის ბაღაბაღების გაერთიანებამ. სულ 7 მუნიციპალიტეტისგან შემდგარი იქნება საწყის ეტაპზე ეს ასოციაცია, რომელიც ეფექტურად სამუშაო რეჟიმის განვითარებას შეუწყობს ხელს და მომართული იქნება თავიდან ბოლომდე ანგარიშვალდებულებაზე, მონიტორინგზე, რაც კოლამდელ აღზრდასა და განათლებას შეეხება. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა საბაჟოს საზღვარზე განსაკუთრებით დიდი ოდენობით საქონლის გადაადგილებასთან დაკავშირებული წესის დარღვევის 5 ფაქტი გამოავლინეს. გამოძიებით დადგინდა, რომ 4 შემთხვევაში ბრალდებულებმა ავტომობილებში მოწყობილი სპეციალური სამალავებით საქართველოს საბაჟო გამშვები პუნქტების სადახლოს სარფის და ნინოწმინდის გავლით შემოიტანეს დიდი ოდენობით ძვირფასი ლითონის 4 კილო და 600 გრამი ოქროსა და 50 კილოგრამი ვერცხლის ნაკეთობები. ხოლო ერთ შემთხვევაში ბრალდებული სარფის საბაჟო გამშვები პუნქტის გავლით ცდილობდა მალულად შემოეტანა 267 გრამი არადეკლარირებული ოქროს ნაკეთობები. ამოღებული ძვირფასი ლითონის საბაჟო ღირებულება 360,000 ლარს შეადგენს. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 214 მუხლის მეორე ნაწილით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 5-დან 7 წლამდე ვადით. გამოძიებით დადგინდა, რომ 4 შემთხვევაში ბრალდებულებმა მათივე მართვისქვეშ არსებულ სატრანსპორტო საშუალებებში მოწყობილი სპეციალური სამალავებით საქართველოს საბაჟო გამშვები პუნქტების სადახლოს სარფის და ნინოწმინდის გავლით შემოიტანეს დიდი ოდენობით ძვირფასი ლითონის ჯამში 4.6 კილოგრამი ოქროსა და 52.2 კილოგრამი ვერცხლის ნაკეთობები. ხოლო ერთ შემთხვევაში ბრალდებული სარფის საბაჟო გამშვები პუნქტის გავლით ცდილობდა მალულად შემოეტანა 267 გრამი არადეკლარირებული ოქროს ნაკეთობები. მარნეულში მოხალისეობრივი ფორუმი გამართა. ღონისძიებაში 7 მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის, არასამთავრობო ორგანიზაციების, ბიზნესის და მედიის წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. ინიციატივა მიზნად ისახავს საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გარემოს გაუმჯობესებას და საზოგადოებრივი ორგანიზაციების გაძლიერებას. დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრში მოხალისეობის ფორუმი გამართა. ფორუმში 7 მუნიციპალიტეტის ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების თვითმმართველობის, ბიზნესისა და მედიის წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. შეხვედრის მიზანი არის ჩავატაროთ მოხალისეობრივი ფორუმი. მოხალისეობრივი ფორუმი ტარდება პროექტის ფარგლებში, სამოქალაქო განვითარების ინიციატივის ფარგლებში. მას ატარებს სამოქალაქო ინტეგრაციის ფონდი, ეს არის ჩვენი ორგანიზაცია, რომ ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით და მისი მიზანი არის დავაკავშიროთ მოხალისეები სხვადასხვა რეგიონიდან, სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან მათში არსებული ორგანიზაციებთან. ეს ემსახურება, რომ წავახალისოთ მოხალისეობა საქართველოში, კერძოდ ქვემო ქართლის რეგიონში, ანუ ტარდება 7 მუნიციპალიტეტებთან, ორგანიზაციებთან, რომ მუნიციპალიტეტში არსებული ორგანიზაციები მიიღონ საკუთარ ორგანიზაციებში მოხალისეები და ხელი შეუწყონ მათ განვითარებას. მოხალისეობის ფორუმში 100-მდე ადამიანი მონაწილეობდა. ფორუმის მიზანია მუნიციპალიტეტის მოსახლეობის პოპულარიზაცია და მათი ხელშეწყობა. ფორუმს ესწრებოდნენ ის ორგანიზაციები, რომლებიც დაინტერესებულნი არიან მოხალისეების ჩართულობით სხვადასხვა საქმიანობაში. დღეს მოხალისეობის ფორუმზე წარმოადგენ ბოლნისის ენის სახლს. ბოლნისის ენის სახლი პარტნიორობით მრავალეროვანი საქართველოს ქალებთან ერთად ახორციელებს პროექტს „არა ოჯახში ძალადობას“ და აი ამ პროექტის და მიმდინარე და სხვა პროექტების წარმოდგენით ვიქნებით დღეს დაკავებული. ამ ფორუმის მიზანი ის არის, რომ ქვემო ქართლის ახალგაზრდებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, საზოგადოებებს გავაცნოთ ჩვენი პროექტების შესახებ, მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენი პროექტების შესახებ, ასევე დავაინტერესოთ ახალგაზრდები, რომ მოხალისეობრივად ჩაერთონ ჩვენ პროექტებში. მარნეულის დემოკრატკალდა საზოგადოება დაიწყო ერთ-ერთი პროექტი, რომელიც დაკავშირებულია DCFT-ის ინფორმაციო კამპანიის ჩატარებას სოფლის მეურნეობის დარგში დასაქმებულ ადამიანებისთვის და ამზად ვართ მივიღოთ 2-3 მოხალისე, შეიძლება რომ იყოს ეს სტუდენტები, რომელიც
სწავლობენ სოფლის მეურნეობის სპეციალობებიდან ბიზნეს მართვის მენეჯმენტში და შეიძლება რომ დაგვეხმაროს საინფორმაციო კამპანიის ჩატარებაში და ბიზნეს გეგმების შედგენის და კონსულტაციის პროცესში იმისათვის რომ სოფლის მეურნეობის ფერმერები ადგილობრივი ფერმერები მიიღოს მონაწილეობა წარმატებული მონაწილეობა სხვადასხვა სახელმწიფო დონორის პროგრამებში. ინიციატივა მიზნად ისახავს საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გარემოს გაუმჯობესებას, საზოგადოებრივი ორგანიზაციების გაძლიერებას და მათი ანგარიშ ვალდებულების გაზრდას მოქალაქეების მიმართ. ჭიათურის მერი ჩაის მწარმოებლებს შეხვდა. ჭიათურაში კერძო საკუთრებაში 153 ჰექტარი ჩაის პლანტაციაა. აქედან რეაბილიტირებულია 40 ჰექტარი და რეაბილიტაციას ექვემდებარება 113 ჰექტარი. სოფლებში გეზრული, ნიგოზეთი, ქვაციხე, ზოდი შექმნილია ჩაის მწარმოებელი კოოპერატივები, რომლებიც სარგებლობენ სახელმწიფო პროგრამით ქართული ჩაი. რაც შეეხება ჭიათურის მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელს: ეწერი, სარქველეთუბანი, ვაჭევი, ითხვისი, მანდაეთი, ტყემლოვანა, სვერი. აქ ჩაის პლანტაციები გადაცემულია კერძო საკუთრებაში და როგორც დღევანდელ შეხვედრაზე გამოიკვეთა, რამდენიმე მეწარმე კოოპერატივის შექმნის მიზნით გაერთიანებას აპირებს. შეხვედრა საინფორმაციო ხასიათის იყო. ჩაის მწარმოებლებმა ყურადღება სახელმწიფოს მხრიდან სოფლის მეურნეობის განვითარების ხელშეწყობის აუცილებლობაზე გაამახვილეს. ბატონმა პატონ აღიქვა ესე დახმარება რომ ის შესაბამის სამსახურებს მიმართავს ამას რომ მოგვეხმარო არ დაიყო ჩვენთან რომ მაშინ რაცა 500 ლარი დაგვაფინანსებდნენ რომ მოუშენ ბოძები დაგვესო რაღაცა მოგვეტანა და თუ რაღაც წერილს მივწერთ ესე იგი საერთოდ აი კოოპერატივის წევრები საერთოდ ჯამ ჭიათურის ბაზეინში ვინცა ვართ და მივწერთ რომ აი შესაბამის სამსახურებს რომ დაგვეხმარო ნამდვილად ძალიან დიდი სამსახური იქნება დღეს ადგილობრივი ხელისუფლება დაინტერესდა შეგდეს შეხვედრა და ეს შეხვედრა შედეგს გამოიღებს და მეორე და მესამე შეხვედრა უკეთესი იქნება და უკვე გარკვეული იქნება უკვე ხალხი რა სარგებელი მოაქვს ამ სახელმწიფო პროგრამას. დღეს მე შევხვდი ძალიან ბევრ ესე ვთქვათ იმ კოოპერატივების წარმომადგენლებს რომლებიც ჭიათურაში არიან ჩამოყალიბებულები შევთავაზე მათ მხარდაჭერა ძალიან ბევრი პრობლემები აქვთ არ დაგიმალავთ სხვადასხვა მიმართულებით ესე ხება სატყეოს მიმართულებით ესე ხება მათ ესე ვთქვათ ზოგიერთ იურიდიულ საკითხებს მხარდაჭერა აღუთქვით ჩემი სამსახურებს თხოვე როგორიც დადგომდნენ ამ კოოპერატივებს და რაც ყველაზე მთავარია ესენი უკვე პროგრამაში მოხვდნენ სახელმწიფოდან გრანტები მიიღეს მიმდინარეობს ჩაის პლანტაციების აღორძინება და მე მოუწოდებ ყველას ვინც გიფლობს ჩაის პლანტაციებს ჭიათურაში მოუწოდებ გაერთიანებისაკენ 5 ჰექტარზე მეტი ესე ვთქვათ ვისაც ექნება მიწა ის გრანტს იღებს სახელმწიფოდან და მე მომავალში პატარა მინი ქარხანასაც საჩუქრად. მაშინ როცა ტელევიზიის შექმნა დიდ თანხებთან და რთულ პროცედურებთან არის დაკავშირებული, ინტერნეტ საუკუნეში საინფორმაციო სააგენტოების სტატუსით ჩნდება ახალი ვებგვერდები, რომლებიც ტრადიციული მედიის უფლებებით სარგებლობენ. ტელეკომპანია ქვემო ქართლის ჟურნალისტებმა ამასთან დაკავშირებით მედია ექსპერტებს და კომპეტენტურ პირებს მოუსმინეს. რატომ არ რეგულირდება საქართველოში ონლაინ მედია საშუალებების საქმიანობა? ამას სიუჟეტიდან შეიტყობთ. ონლაინ მედია ქვეყნის კანონმდებლობით მედიის დეფინიციაში არ მოიაზრება და მას ტრადიციული მედია საშუალებებისგან განსხვავებით არც მაუწყებელთა ქცევის კოდექსის შესრულების ვალდებულება აკისრია. იმას რომ ქვეყნის კანონმდებლობა მედიასთან მიმართებაში ლიბერალურია, ამას მედია ექსპერტები არ უარყოფენ და არც ამის წინააღმდეგები არიან. დროებითი მედია საშუალება, რომლის მიზანი თუ წარმოადგენს თქვა რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან ან ბიზნეს ინტერესთან აფილირება წინასაარჩევნო და არჩევნის შემდეგ, რა თქმა უნდა მედია გარემოს აუარესებს. კონტროლთან დაკავშირებით ფრთხილად უნდა ვიყოთ, რომ რამდენადაც ვსხუდავთ კეთილი მოტივით, შეიძლება თქვა სხვა კეთილსინის მედია საშუალება დაისაჯოს არსებული კანონმდებლობის. სოციალურ მედიაში, რომელსაც ფეხი თითქმის ყველა ტრადიციულმა მედიამა უწყო, თანაბრად ერთიანდებიან საინფორმაციო სააგენტოები და ტრადიციულ მედიაზე მიბმული სოციალური გვერდები. კონტროლს კი მხოლოდ ტრადიციული მედია საშუალების პორტალები ექვემდებარებიან. ტოპჯიზე, სადაც ონლაინ მედია საშუალებები კონკურენციას ტრადიციული მედიის პორტალებს უწევენ, ერთ სივრცეში ექცევა ასევე ტრადიციულ და ორდღიან სააგენტოებში დასაქმებული ადამიანებიც. გერმანიაში მაგალითია სიძულვილი ინგის გაძლიერების გამო და სიძულვილით მოტივირებული დანაშაულების სტატისტიკის გაძლიერების გამო თქვათ სოციალურ მედიას აკონტროლებენ. კერძოდ თქვათ 24 საათში წაშალვის ბლოკპოსტ რომელიც სიძულვილის ენას გამოხატავს რთული ქეისების შემთხვევაში 72 საათში, ამ შემთხვევაში მრავალ მილიონი ჯარიმა გეკისრება.
თქვა ტრადიციულ მედიას მაუწყებლთა ქცევის კოდექსის ვალდებულების შესრულება აქვს. ქარტია მართალია წევრობასთან დაკავშირებული ორგანიზაცია, ანუ ინდივიდუალური წევრიანობა, მაგრამ ცვლილების შეიტანის წესდებაში და ჩვენ შეგვიძლია უჩივლოთ ან დაინტერესებულ პირს. რატომ არ შეიძლება ინტერნეტ და ონლაინ მედიის რეგულირების სფეროში მოქცევა მაშინ, როცა ტრადიციული მედია მარეგულირებელი კომისიის რეგულირების ობიექტს წარმოადგენს? ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში იმ საფრთხეებზე აკეთებენ აქცენტს, რომელიც სოციალურ მედიაზე რეგულაციებს შეიძლება მოყვეს. მაგალითად, ქსოვილებრივი ბლოგერი ითვლება როგორც შეიძლება ჩაითვალოს როგორც მედიის წარმომადგენელი, ხო? და ამ შემთხვევაში თითოეულ ადამიანს უწყდება კონკრეტული, უნდა მოხდეს კონკრეტული რეგულაციების დაწესება, ამიტომ ესე პირდაპირ იმის ქმარ უნდა იყოს თუ არ უნდა იყოს ეს რეგულაციები, ეს ვერ ვიტყვით, შეფასება უნდა მოხდეს ამ ყველაფრის და ერთიანობაში განხილვა ისე როგორც მხარეების, ისე უარყოფითი მხარეების, იმიტომ რომ რეალურად შეიძლება ამან გამოიწვიოს ცენზურა. დღეს სოციალური მედიისთვის რაიმე რეგულაციის დაწესება საკმაოდ რთულია, რადგან ყველა სახის კონტროლი საბოლოო ჯამში სიტყვის თავისუფლებას უქმნის საფრთხეს. თუმცა მედიის ექსპერტები მიიჩნევენ, რომ გარკვეული სახის კონტროლი უნდა ხდებოდეს ცრუ ინფორმაციის გავრცელების კუთხით. და საფრანგეთში მოინდომეს და მიიღეს კანონპროექტი იმასთან დაკავშირებით, რომ მომხდარიყო კონკრეტული მედია საშუალებების და ასევე მომხდარიყო თავად სოციალური ქსელის Facebook-ის დაჯარიმება იმ შემთხვევაში, თუ ყალბი ნიუსები გავრცელდებოდა რაღაც პერიოდის შემდეგ გაფრთხილებების მიუხედავად, მაინც არ აიღებდნენ. იგივე გერმანიაში იყო მსგავსი რეგულაციის, ასე ვთქვათ, კანონპროექტი და რეგულაციის შემოტანის მცდელობა, თუმცა ბოლომდე ვერცერთი ჯერჯერობით ვერ მივიდა და ვერ განვითარდა იმ დონემდე, რომ რაღაც კანონის სახე მიიღო. მედია ფსიქოლოგი მარიკა გერსამი ამბობს, რომ ბოლო დროს კვლევების მიხედვით ონლაინ პლატფორმებზე დასაქმებული ჟურნალისტების უმეტესობასთან კვალიფიკაციის პრობლემები იკვეთება. შედეგად ამ ტიპის ვებპორტალები რეიტინგის მოპოვების მიზნით ავრცელებენ ინფორმაციას, რაც გადამოწმებული არ არის. იქ ჩანაწერი განსაზღვრების დონეზე ტელევიზიასთან, რადიოსთან, ბეჭდურ მედიასთან ერთად სასურველია, რომ იყოს და კანონმდებლობა ვრცელდებოდეს ინტერნეტ მედიაზეც. იგივე სოციალურ მედიაში, იგივე ესეთ საიტებში მათ რაღაც ვალდებულება არ აქვთ იმის, რომ ინფორმაცია იყოს გადამოწმებული. მაშინ როდესაც ხარისხიანი მედია, რა თქმა უნდა, ფასობს იმითი, რომ ის გადამოწმებული ინფორმაციას ავრცელებს. ზოგადად შემიძლია ვთქვა, რომ ყველა, ვინც ინფორმაციას ავრცელებს, ჟურნალისტი არ არის. ონლაინ მედიის საფრთხეებზე საუბრობენ თავად ჟურნალისტებიც. ტელეკომპანია დია საინფორმაციო სამსახურის უფროსი გიორგი ახალკაცი ამბობს, რომ ხშირად სოციალურ მედიაში გავრცელებული ინფორმაცია პროპაგანდისტულია და საბოლოო ჯამში ამით არამარტო მედია გარემო, არამედ ინტერნეტ მომხმარებელიც ზარალდება. ნაწილი დაკავებული არის რუსული ნარატივის გავრცელებით სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში და სამწუხაროდ ასევე ისინი დღემდე ინარჩუნებენ გარკვეულ გავლენას ინტერნეტის მომხმარებლებზე და კონკრეტულ მითებს და სტერეოტიპებს აყალიბებენ სხვადასხვა ინსტიტუტებზე. ხშირად არის ისეთი სიტუაცია, როდესაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ინტერნეტზე აჭრალებულია ინტერპრესნეუსის მასალებით და ხშირად ჩვენი ინფორმაციების გადაკოპირება ხდება ისე, რომ არ არის მითითებული წყარო, ანუ დარღვეულია საავტორო უფლებები და სამწუხაროდ არ არსებობს რაღაც ერთგვარი მექანიზმი. კი ბატონო, არსებობს სასამართლო და შეგვიძლია მიმართოთ სასამართლოს, მაგრამ სამწუხაროდ ეს არის გრძელვადიანი პროცესი, დროში გაწერილი პროცესი და შედეგი როგორც წესი იოლად არ დგება. ჩვენ მოგიხსენებათ, რომ 20-ზე მეტი საიტი გვაქვს და სწორედ ამ საიტებიდან ძალიან ხშირად ხდება მოპარვის ფაქტები, იგივე ნიუსები, სხვადასხვა სტატიების, ვიდეოების და ასე შემდეგ. ეს წლების განმავლობაში ხდება ასე და წლების განმავლობაში იცვლებიან ეს სახელები სხვადასხვა საიტების. როგორ ხდება საინფორმაციო სააგენტოების რეგულირება, რომლებიც საკუთარ კონტენტს სხვის ხარჯზე ქმნიან და რა სამართლებრივი მექანიზმი არსებობს მორალური ზიანის ანაზღაურებისა და პლაგიატის აღკვეთისთვის? ამის შესახებ ქრონიკამ საქართველოს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის პოზიციაც მოისმინა. მოგეხსენებათ, რომ საინფორმაციო ვებპორტალები არ ახორციელებენ ავტორიზებად საქმიანობას, ვინაიდან ისინი არ ეწევიან არც მაუწყებლობას და არც ელექტრონული კომუნიკაციების სფეროში მომსახურების მიწოდებას. შესაბამისად, ვებპლატფორმები არ შედიან კომისიის რეგულირების სფეროში. ტელემაუწყებლების და რადიოს შემთხვევაში ავტორიზაცია და ლიცენზირება პირდაპირ გათვალისწინებულია კანონით, ხოლო ვებპორტალების შემთხვევაში მათ ლიცენზიის ან ავტორიზაციის მიღების ვალდებულება არ აქვთ. კომისია მათ მონიტორინგს ახორციელებს მხოლოდ წინა საარჩევნო პერიოდში და მხოლოდ საზოგადოებრივი აზრის კვლევის გამოქვეყნების წესების დასვის მიმართებაში, რადგან აღნიშნული წესების დასვა პირდაპირ განსაზღვრულია საქართველოს საარჩევნო კოდექსით. ახალციხის ცენტრალურ ბიბლიოთეკაში თანამედროვე ქართული მრავალტორმეულის მზის არილის პრეზენტაცია გაიმართა.
Шехводрас Болос Гамоце Мулит, Омистана Авторе Биестре Боднен, Ромлеп Мацакутари Лексебиц Айгитхес. Мецхрамете Томши Шевида Месхи Поетис, Лия Мумладзис Рамдени Мелексиц. Бзисари Литана Медрове Картоли Поете Бис Рчеу Лексебса Эртианепс, Амжамад Меоце Томи Бечдеба. Цхрамете Томши, Ориц Лисманзелзе, Орас Ормуцта Атамде Поетис Лексебида Айбечда. Ერთ-ერთი ჩვენი ავტორი გახლავთ სწორედ ამ კუთხის მკვიდრე ქარბატონელია მომლაძე მისი რამდენიმე ლექსი დაიბეჭდა და დღეს სწორედ მის პატივსაცემად ეწყობა ეს საღამო გამოცემა გრძელდება და დიდი სურვილი მაქვს რომ როგორც ამ კუთხიდან ესე საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან რაც შეიძლება მეტი ავტორი გაერთიანდეს წერ ლექსებს ბავშვობიდანვე წერდი გამოცემულიც მაქვს სხვა რწმენა გეხსნის რწმენა გადაგარჩენს ბროშურა და სტუდენტობის დროს ბავშვობის დროს წერდი შემდეგ შევკრები ეს ლექსები და გამოვეცი მერე ეს მოხდა ეხლა ეს რამოდენიმე ლექსი აი ამ 20 ტომეულში ანუ 19 ტომში ჩვენთან ტრადიცია როდესაც ბიბლიოთეკაში შემოდის ახალი წიგნი უნდა წარუდგინოთ კითხვას ანუ ბიბლიოთეკის მომხმარებელს ახლა ერთმა ქალბატონმა რომელიც ლექსები შესული არის ამ წიგში მოგვიტანა საჩუქრად ესე იგი გადავწყვეტეთ რომ გაგვეკეთებინა ამ წიგნის პრეზენტაცია საჩხერეში ოლიმპიური ჩემპიონების ლაშა ტალახაძის და გიორგი ასანიძის სახელობის სკვერი გაიხსნა. ოფიციალურ ცერემონიალს ოლიმპიური ჩემპიონები, პარლამენტის წევრი, სპორტის და კულტურის სამინისტროს, სახელმწიფო რწმუნებულის და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მოგვიანებით საჩხერეში ლაშა ტალახაძის სახელობის ძალოსნობის დარბაზიც გაიხსნა. საზეიმო ვითარებაში ლენტი ოლიმპიურმა ჩემპიონებმა გაჭრეს. ძალოსნობის დარბაზის მშენებლობა 2016 წელს დაიწყო და 2017 წლის ნოემბერში დასრულდა. Ли განვითარების ფონდმა მშენებლობისთვის 640.000-მდე ლარი გამოყო. ძალიან საზეიმო დღე არის პირადად ჩემთვის, ასევე ყველა სპორტის მეცნიერებისთვის და სულ საჩხერისთვის, ვინაიდან დღეს მოხდა საზეიმო სკვერის გახსნა. წარმატებას ასაც ჩვენ ვაღწევთ ვიფასებენ, არა მხოლოდ სიტყვებით, რა თქმა უნდა, სიტყვების თავი არის გამხნევება, რა თქმა უნდა, და არამედ თავისი საქციელ და მოქმედებით და საქმით გვაჩვენებ ამ ყველაფერს, ვინაიდან სტიმული არის ეს ყველაფერი. მე მინდა მიულოცო ლაშას სახელობის დარბაზის გახსნა თელს რაიონს, რა თქმა უნდა, ლაშას პირველ ლიგში, ვინაიდან მან ძალიან დიდი ისტორია დაწერა ბოლო წლების ქართული სპორტში და ეს გრძელდება და გაგრძელდება ძალიან დიდი ხანი დარწმუნებული ვარ. ჩვენი მიზანია რომ ეს და ამ დარბაზში ფუნქციონირება არ იყოს პირობითი, ჩვენ ძალიან ხშირად ჩავატაროთ საწვნელ შეკრებები. ის შესანიშნავი დღეა დღეს, როგორც საჩხერის ასე სულიად საქართველოსთვის, ვინაიდან დღეს გაიხსნა ლაშა ტალახაძის სახელობის უნიკალური დარბაზი, რომელიც შეიძლება ითქვას ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესოა. ის რომ დღეს საქართველოს ნაკრები აქ ემზადება, უკვე ამაში ყველაფერს მეტყველებს, რომ დარბაზი არის მაღალხარისხოვანი და დარწმუნებული ვარ, რომ ეს დარბაზი ჩვენ მოგცეს მომავალ ლაშა ტალახაძეს და მომავალ გიორგი ასანიძეს, აი ზუსტად ის თაობა, რომელიც დღეს გვერდზე ემზადება და ჩვენ მომავალშიც არაერთხელ ვიზეიმებთ ბევრ ოლიმპიურ ჩემპიონებს საჩხერიდან. დღეისათვის სულ ეს იყო. მიამით გემშვიდობებით, თქვენ უყურებდით 14 რეგიონული ტელეკომპანიის ჟურნალისტების მიერ მომზადებულ საინფორმაციო გამოშვებას.